მთავარია მსახიობს ჰქონდეს აი ეს გამოსხივება, ეს გიტაცებს. მაყურებელი რო ვართ ჩვენ ვინ ვართ? ჩვენ ვართ ფაქტიურად ამ აბაიანიის, ანუ ენერგოვამპირები, ესე რომ. რაც უფრო აბაიანიე ბევრი აქვს ტიპს, მით უფრო ბევრი მაყურებელი ყავს. ქვეცნობიერი მუშაობს. Mostró tanta ansiedad que tuve pena de recordarle su felonía y su crueldad. ყველა კამერას აქვს თავისი გამოსახულების სილამაზე. შენ უნდა იგრძნო ის სილამაზე და იქიდან გამომდინარე გადაიღო. გესმის რას შესაქმნელ? რომელ პიანინოზე და როიალზე უკრავ, იქიდან გამომდინარე უნდა გააკეთო, რასაც აკეთი. შენ ყველაფერს იღებ უფულოდ, როგორც ხო, მე ესეთი ისა მაქვს, ხუმრობ კიდევაც. თუ კარგი როლია, დიდი მსახიობი გთანხმდება უფასოდ, იმიტომ რომ იცის რომ არა გაქვს დაფინანსება. ჭკვიანი დიდი მსახიობი. იცი რა? ეხლა სულელი დიდი მსახიობი არ მინახავს, შენი უნდა ყოფილიყო ისტორია. და ახალგაზრდა სულელები ძირითადად, მაპატიეთ, ძალიან ცოტა მინახავს ახალგაზრდა ჭკვიანი. როდესაც ახალგაზრდა მეუბნება ფული გადამიხადეო, მე ვეუბნები და შენ რამდენს გადამიხდი რომ მე ისტორიაში დაგტოვო? და ამით მთავრდება საუბარი. გადის დრო და მერე ისინი გადიან გადაცემებში, რაღაც შოუები შოუები ისა და ვისახსოვს მერე ის. ჩემი სიგიჟეები აპირებს სულ იყოს.